საჩხერი სამთო მომზადების სკოლის ქართველი ინსტრუქტორები ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების სამხედრო მოსამსახურებს ორფოლოს პოლიგონზე მაღალ მთაში საშტატო იარაღიდან სროლის სავარჯიშოებს უტარებენ. შუალედური სამთო მომზადების ზამთრის კურსი სულ ორ ეტაპად განხორციელდება. მომზადების მეორე ეტაპზე სკოლის მსმენელები გუდაურში გაემგზავრებიან. ზამთრის კურსი 10 თებერვალს დასრულდება. Курси тардеба ორ ეტაპად. პირველი ეტაპი тардеба ორფოლოს პოლიგონზე, სადაც მსმენელები ეუფლებიან თაშის როლის ტექნიკის შესწავლას, ხოლო მეორე ეტაპი 3 კვირის განმავლობაში გაგრძელდება გუდაურში, სადაც უკვე დახვეწენ თოვლიან რელიეფზე მოქმედებებს. ძალიან სასარგებლო სწავლებაა საფრანგეთში ამ ტიპის სამთო წვრთნა სხვადასხვა სიმაღლეზე არასოდეს გამიულია. ჩემთვის 300 მეტრი სიმაღლე უჩვეულო იყო, ეს ძალიან სასიამოვნო სწავლებაა. ინსტრუქტორები ძალიან კვალიფიციურები არიან.